მათ მხოლოდ სიტუაციის ატრიალება უნდათ. კანონს იქით არ გავუშვებთ. ემზადებიან მესამე ტურისთვის ქუჩაში. არავითარი არეულობა არ იქნება. პრეზიდენტობის კანდიდატების პოზიცია შესაძლო დესტაბილიზაციაზე და სამი არასამთავრობო ორგანიზაციის პროგნოზი, რომელიც პროკურატურაში გამოძიების დაწყების საფუძველი გახდა. წყარო კი ბატონო პირადად არესტრებოდა ამ თათბის. დადასტურებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია, ეს ჩვენ მხოლოდ გაგვიხარდება. ხელს მოვაჭრი უკაცრავად თავად ესეთი უხეში გამონათქვამისთვის, რომ ვინმე გაბედოს და თავში გაივლოს, რომ ყუთში სხვის ბარათს, სხვის ხმის მიცემას გაიფიქრებს. ყოფილი პრეზიდენტის ფაქტორი საპრეზიდენტო არჩევნებში, რისი თქმა სურს სააკაშვილს. ისე მოვატანიათ, როგორც დაკიბარებად. გახსოვთ როგორ მოვატანიეთ ჯოხთა ბერიძეს, გახსოვთ როგორ მოვატანიეთ აკაკი ჩხაიძეს. ეგერ ვიღაც ებრაელაფერის მოშეს მიცეს 1,200,000-ზე მეტი. ამას ისეთ ტერმინი და მინიშნებით აკეთებს სირცხვილია და მე თვითონ ბოდიშ მოვხდი ჩვენს მეგობრებს, ჩვენ საყვარელ ებრაელ ხალხს, რომ ესეთ შეურაცხყოფას ახერხებს. ყველა თემა, რაც მეორე ტურის წინ საზოგადოების და პოლიტიკური აქტორების ყურადღების ცენტრში ექცევა. დღეს 22 საათზე არჩევნები 2018. ზაზა შათირიშვილი პირველი არხის ეთერში. საღამომშვიდობის ვაგრძელებთ პირველი არხის ეთერში პროექტს არჩევნები 2018. ჩემთან ერთად დღეს ამ საღამოს ამ გადაცემას წარუძღვებიან გურამ ნიკოლაშვილი, მათე გაბიცინაშვილი, ბაქარ ბერეკაშვილი, ჩვენი სტუმარი კი მოგვიანებით იქნება, როგორც ჩვენი ანონსიდან გაიგეთ, ზაზა შათირიშვილი, ფილოსოფოსი. ცალსახად გუშინ და დღეს აი ამ 2 დღის განმავლობაში ყველაზე აქტუალური საკითხი მაინც ის არის თუ როგორ იყო ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ, რაზე გააკეთა მან აქცენტები, მით უმეტეს იმ კონტექსტში, რომელი კონტექსტში ჩვენს ანონსში იყო აღწერილი, როდესაც საუბარია ერთის მხრივ, თქვათ, პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან, მეორეს მხრივ ასე დავარქვათ ამ წუთას ნეიტრალური არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან იმაზე, რომ არჩევნები შესაძლოა გაყალბდეს და თავისთავად ცხადია პირველი მესამე პრეზიდენტის, უბრალოდ ყოფილი პრეზიდენტის ფაქტორი ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი გახდა ამ არჩევნების კონტექსტში და მას თქვათ ესე რომ თქვათ აი მის ეს გამონათქვამები გახდა აი ამ საარჩევნო პროცესში ესე თქვათ რაღაც პოლიტიკური ჯგუფებისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის გარკვეული მოითავსეთ ასე თქვათ გადამწყვეტი ელემენტი, რომ მის გვერდზე უნდა იყო, მასთან უნდა ასოცირდებოდა თუ არ უნდა ასოცირდებოდა, უნდა მოახდინო მისგან დისტანცირება. ანუ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, მათ შორის იმ პოლიტიკური ჯგუფების შიგნითაც, რომლებიც თქვათ გაერთიანდნენ ნაციონალური მოძრაობის მიერ დასახელებული კანდიდატის გარშემო, ხო, საპრეზიდენტო კანდიდატის გარშემო. ანუ იმ პოლიტიკური ჯგუფშიც კი ეს საკითხი არ არის ცალსახა მიშას ფაქტორი რას წარმოადგენს და მიშას გვერდზე დგომა კარგია თუ ცუდია, ხო, მიუხედავად ყველაფრისა. შესაბამისად, მოდი დავიწყოთ მეგობრებო ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუთი საუბარი, რომელიც მე მომეჩვენა, რომ ამ ბოლო პერიოდში მისი საჯარო გამოსვლებიდან ყველაზე ადეკვატური იყო და ყველაზე სწორი მესიჯების გამაჟღერებელი ინტერვიუ იყო, რომელიც აი ამ ბოლო პერიოდში, თქვათ, ვგულისხმობ უკვე საარჩევნო პერიოდს გულისხმობ, ცხადია და არა მანამდე ან ასე შემდეგ. საარჩევნო პერიოდში ყველაზე სწორი გზავნილები იქნა გაჟღერებული თითქოს, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, ამიტომ მინდა თქვენთან პრინციპში ასე დავარქვათ, კითხვით გადმოვიდეთ თქვენ რა დაგრჩათ გუშინდელი ინტერვიუდან. რამოდენიმე საკითხი იყო, ანუ თუ შევადარებთ მის პირველ ტურში არსებულ პირველი ტურის განმავლობაში მიცემულ ინტერვიუებიდან, ეს განსხვავდებოდა იმით, რომ აქ მკვეთრად მოხდა აღიარება იმ პრობლემების, რომელიც გააჩნია ქართულ ოცნებას, ხო? რამოდენიმე თეზისი შეგვიძლია გამოვყოთ ამ ინტერვიუდან, რომელიც მან გუშინ მისცა ტელეკომპანია იმედს. პირველი ეს იყო მაგალითად მისი ინტერვიუს დასაწყისი ეს იყო საუბარი მმართველობის კრიზისზე, რომელსაც მან ხაზი გაუსვა ოცნებაში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით, ხო? მაგალითად, სახელმწიფო შტოებს შორის არსებული ურთიერთობებისა და კომუნიკაციის პრობლემა, რომელიც, ვთქვათ, კვეთად არსებობს ოცნებაში და ეს ქმნის პოლიტიკურ პრობლემასაც, ეფექტურობის პრობლემას, მმართველობის პრობლემას და მეორე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც მან ყურადღება გაამახვილა, ეს გახდათ პოლიტიკური გაუცხოება ქართული ოცნების ერკვარ ელიტებსა და ხალხს შორის, ხო? პარტია ერთგვარად გაუცხოვდა ხალხისგან. მან ამის მიზეზად დაასახელა ის, რომ როდესაც ჩვენ ფლობ საკონსტიტუციო უმრავლესობას, ანუ ხელისუფლების ყველა შტოს. ხო, ხელისუფლების ყველა შტოს. ბუნებრივიაო, მაგრამ გარდა ამისა, მან ასევე აღნიშნა ის, რომ
ზოგი ჭირი მარგებელიაც, ხო? ეს არის ერთგვარი გაკვეთილი, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ქართულ მოცნებამ, რომ შემდგომში გაითვალისწინოს, ხო? თუმცა მან ყურადღება ასევე გაამახვილა მაგალითად გუნდის შიგნით არსებულ პრობლემებზეც, ხო? მაგალითად მთავრობასა და პარლამენტს შორის ურთიერთობებზე, რომელიც მისი აზრით იყო პრობლემატური, ხო? და ასევე ის, რომ ბიუროკრატია უნდა იმსახურებოდეს ხალხს, რაც ამ კონტექსტში პრობლემებს განიცდის ქართული ოცნება. კარგი, გურამ შენ დაგჭერს დაბეჭდილება, როგორ შინდელი ბიზნაიშვილის ინტერვიუ, ძირითადი მისი ადრესატი იყო ქართული ოცნება. არა, მან კითხვაც კიდევ ძირითადი ადრესატი არის ქართული ოცნება, ძირითადი ადრესატი. იმიტომ რომ დიდი ხანი ისაუბრა ბიუროკრატიის, დიდი ხანი პარტიის შიგნით არსებულ პრობლემას და ასე შემდეგ. დიდი ხანი ისაუბრა, მაგრამ იმ კონტექსტში რომ ის ძირითადი ადრესატი იყო ხალხი და ამორჩეველი და ეს მასმისკენ იმართავდა. უბრალოდ მან მთელი პრობლემა დასახა ის, რომ თითქოს აი რაღაცა თავარი პრობლემა ეს იყო პარტია, ეს იყო ის გუნდი, რომლებმაც რაღაცა ვერ ითამაშეს, ვერ იმოქმედეს შეთამაშებულად, ვერ მოიტანეს თანადო ეფექტი, აკლდათ мотиваცია, იყო რაღაც წინააღმდეგობრივი და რომ ის უმოკლეს ვადაში ერთ წელიწადში ამას გამოასწორებს. მე რაც დამაკლდა ეს იყო რომ სხვა აი ობიექტურად ეს არის სუბიექტური სახის პრობლემა. არსებობს ობიექტური პრობლემა, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას და მე ყველაზე მეტად მინდა დავინახო აი ამ საკითხებს რა ეშველება უკვე კონკრეტულ დონეზე. მე ამ მხრივ ყველაზე ნაყოფიერი ჩვენ რაც ეთერი გვაქვს იყო ალბათ ეკონომიკის მინისტრის ვიზიტი, რომელსაც უფრო მეტი კონკრეტიკა ისაუბრა. თუმცა ამ გადაცემის ამ ინტერვიუს, გუშინდელი ინტერვიუს, მისი ინტერვიუს ეს თქვა დანიშნულება სხვა რამე იყო და ის იყო მიმართული ამ მრჩეველზე, სადაც მან ჩემი აზრით ორი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ თქვა. ერთი რომ მან კაფიოდ გაიმეორა ის რაც ადრინდელ არჩევნების პირველი ტურის შემდეგ მიმართვაში თქვა რომ ერთ წელიწადში ის რაღაც ყველაფერს გაიგებს, გაიაზრებს, დაბრუნდა ცოტა ადრე, მაგრამ აი ხა იმოქმედებს, ეს არის დაახლოებით ნუ ერთხელაც მოგვეცით შანსი, პათოსი და მეორე იყო მნიშვნელოვანი იყო თქვათ მიმართვა გუნდზე თვითონ რომ აქ რაღაცა კარგი გუნდია, მაგრამ რაღაც გადახალისებები იქნება და ასე შემდეგ. იცი რა, კარგი გუნდი, ანუ ეს საკითხი გუნდის საკითხი ძალიან არაერთხელ გაჟღერდა და თქვათ ეს არისო მისი მიერ პირველად ნახსენები, როგორ შეიძლება თქვათ გუნდმა ვერ იმუშავა, რაღაც გაწყვიტა კონტაქტი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრობლემები, რომელიც მე შემდეგ უშინ ინტერვიუში თვითონ ბიძინა ივანიშვილმაც აღნიშნა, რომ თქვათ ეს სიდუხჭირის ნაწილი, ხალხის სიღარიბის ნაწილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ეს პრობლემები ვითომ მხოლოდ გუნდის შედეგია? შენ როგორ ფიქრობ, ბაქარ? არა, ცხადია, ეს პრობლემები არის თანდევი პრობლემები, რაც აი მთელი ამ ასე ვთქვათ ტრანსფორმაციის პროცესში მე ისიც ხომ ის გუნდს რომ კარგად ემუშავა და პრინციპში აი ეს თქვათ ეს მომენტი არ ყოფილიყო აი თვით შეფასების ეს მაღალი ხარისხი არ ყოფილიყო როგორც თვითონ ახსენა ბიძინა ივანიშვილმა ეს პრობლემები დაიძლეო და იქნებოდა ამის დაძლევა შესაძლებელია გუნდი რო ყოფილიყო თქვათ უფრო შეთამაშებული ეს მოხდებოდა მე მგონია თავარი პრობლემა არ არის მაინც ეს რაღაც შეთამაშების და კომუნიკაციის და ინტერაქციების თავარი პრობლემა არის ის რომ ეს მართველი გუნდი ასე ვთქვათ ვერ ახდენს ასე ვთქვათ სწორ აღქმას არსებული რეალობის ხო და ეს ახასიათებს საერთოდ ხშირად ელიტებს ესეთი ქცევა რომ ისინი დარწმუნებულები არიან თვითდაჯერებულები არიან რომ ყველაფერი მიდის კარგად და ამ შემდეგ ხო რატომ იმიტომ რომ ზუსტად კარგად ახსენა იმ ინტერვიუში რომ ეს ურთიერთ კონტაქტი დაიკარგა საზოგადოებრივ ხალხთან უმრავლესობასთან და შესაბამისად შეიქმნა რაღაც ორი რეალობა ერთი არის ეს ელიტების რეალობა და მეორე არის ჩვეულებრივი ადამიანების რეალობა ხო ეს არის ორი აბსოლუტურად განსხვავებული სოციალური რეალობა ზუსტად აი ამ კონტაქტის დაკარგვით ის რომ თქვათ ვერ დღევანდელი ელიტა ესე როგორც წინამორბედი ელიტები საქართველოში ვერ ხვდებიან საზოგადოებრივ საჭიროებებს მათი ასე ვთქვათ დისკურსების და ქცევაც არის მორგებული არა უმრავლესობის ინტერესებზე არა საზოგადოების ინტერესებზე არამედ გარკვეული ჯგუფების ინტერესებზე ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია აქ რომ მან ისაუბრა აი ნდობის ფაქტორზე პოლიტიკურ ინსტიტუტებში პოლიტიკურ მართველ ჯგუფში ნდობის დაკარგვის ფაქტორზე და მეორე მინდა კიდე აუცილებლად რო ახსენოს შიდა კვლევის მომენტი ხო როდესაც თქვა რომ თქვა ეს შეცდომა შეიძლება კვლევა პრინციპში აი ეს პირდაპირ ესე იყო ნახსენები რომ კვლევა ჩატარდა პარტიული რესურსით
კი, და ყველასთოვარ ეს რომ აი ეს რაღაც კულტურა, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენში, და არ მოდი ჩვენში ძალიან ასე ვთქვათ აქტუალური ასე ვთქვათ პრაქტიკა არის კვლევების, ხო, სოციოლოგიური კვლევების. აი ესეც ადასტურებს ზუსტად იმედგაცრუება ბიზნესმენიშვილის. ადასტურებს იმას, რომ სოციოლოგიური კვლევებს არ შეიძლება ესე ვთქვათ ცალსახად ვენდოთ, იმიტომ რომ გააჩნია რა მეთოდს ვიყენებთ, რა ტექნიკას, რა არის მიზანი იმის, ვინც ატარებს კვლევას. ხო, ყოველთვის манипуляციური ხასიათის არის. ხო, ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში სოციოლოგიურ კვლევას ატარებს, ძირითადად აქვს რაღაც კონკრეტული მიზანი და აცდენილი არის შემთხვევაში რეალობებს და უფრო მეტი ზოგჯერ განგებ-ხდება, ასე ვთქვათ, რეალობის ხვანაირად წარმოჩენა. აი უბრალოდ ერთ რამეს დავამატებ გურამ, როდესაც კვლევა თითქმის არასდროს არ გეუბნება იმას, თუ რა мотиваციაა იმ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ არ მიდიან არჩევნებზე. საერთოდ არ იცნობ იმ მომრჩეველს, რომელიც არის დისტანცირებული არჩევნების პროცესისგან. წარმოდგენა არა გახამას. ეს კვლევა შეიძლება ისე ჩატარდეს, როსაც გაიგო. არა, არ ჩატარებულა ეგეთი კვლევა, რაც თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია ესეთი კვლევა არ ჩანს. ისაუბრა აი ვთქვათ რაღაც რეალობის გავარებაზე, მართველი პარტია ისინი სხვა რეალობაში ცხოვრობენ, ნამდვილი რეალობა სხვა არის, მაგრამ რა ინსტრუმენტი გვაქვს ჩვენ რომ გავიგოთ მართლა რა არის რეალობა? სულ არის სამი ინსტრუმენტი, ხო, ერთი ჩვენ თვითონ და ჩვენი გარემოცვა და უშუალოდ ის წრე, ვისაც ჩვენ ვეკონტაქტებით და ადამიანებს საიდანაც ინფორმაციას ვიღებთ. მეორე, ეს არის მართლა რაღაცა კვლევა უნდა ჩაატაროს, სიღრმისეული ყველანაირი სოციოლოგიური წესის დაცვა და რაღაც სურათი გამოიკვეთოთ ეს ძვირადღირებული სიამოვნებაა და მესამე ეს არის საჯარო სივრცე და მედია. მედია რომელიც არის აი ეს ვთქვათ ჰიპერტროფირებული ძირითადი ნაციონალური მეოთხეც არის არჩევნები. ხო, ამ დროს უკვე ხდება რაღაცა შედეგი, მაგრამ ამ შედეგსაც ჭირდება გადმოთარგმნება და რაღაცა ანალიზი. ხო, ეხლა მაგალითად გუშინ საუბრობთ ჩვენ 600.000 ხმაზე, ვინ არის 600.000 ხმა? ხო, ანუ აქ ესე ცალსახა არ არის, ხო, ეს უბრალოდ რაღაც შედეგებს იღებ. რომ დაუბრუნდეთ რეალობას, ეს არის ჰიპერტროფირებული რეალობა, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული პრობლემების გაბუქება, გაბერვა ხდება, სხვადასხვა რაღაცა ჭრილში დასახვა, დემონიზება მართველი ძალის და შესაბამისად სხვადასხვა ბიზნესმენშვილს ამ საკითხს შეეხო გუშინ და თქვა რომ ანუ ნაციონალური მოძრაობა მოიხსენია ძალიან ის ჩატედ მსუბუქად, იმიტომ რომ თქვა რომ ისინი რა რეალობასაც ხატავენ, ეს საერთოდ აცდენია რეალობასაც. სწორედ ამან იმოქმედაო ამ გუნდმა რომ ფორმა დაკარგა, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობაზე კამათი არის ბევრად ადვილიო. შესაბამისად გუნდმა დაკარგა ფორმა, მოდუნდნენ და დაუშვეს რაღაცა შეცდომები. ანუ ნამდვილი ოპოზიცია არ არსებობს. ახსენა კიდევაც ნაციონალური მოძრაობა არ არის ქართული ოცნების ოპოზიცია. ეს ერთის მხრივ შეიძლება საკამათო რაღაც დებულება იყოს, იმიტომ რომ გვინდა არ გვინდა აი ეს მოცემულობაა და ამ რეალობას ესქმნის, ხო, ამ ორი პარტიის ურთიერთჭიდილი. ამ შემთხვევაში ძალიან ძნელია გავიგოთ რა აწუხებს და მართლა ობიექტური რა არის. მეორეს მხრივ არგუმენტი ის რომ მართლა შეიძლება გაბერილი იყოს, არის ის რომ მოდის მე არჩევნები, ის პარტია რომელიც აკრიტიკებს არსებულ ხელისუფლებას, შესაბამისად თვითონ რაღაც ალტერნატიული პროგრამა ხო უნდა მოიტანოს და ჩვენ ვხედავთ სრულიად პოპულისტურ, არარეალისტურ დაპირებებს და საერთოდ კამპანიას, რომელიც ცდილდება ყოველგვარ რაციონალურ თუმცა პრობლემები, რომელიც არსებობს, ამას შეიძლება უსწრაფესი გადაწყვეტა, თუმცა ეხლა მოდი ესე ვთქვათ, ესე დავაყენოთ საკითხი რა, არსებობს ორი ტიპის რეალობა, ხო, როგორც ბაქარმა თქვა, ეს არის არსებული რეალობა, რომელიც მასებშია, ასე ვთქვათ, არსებობს და აწუხებს როგორ არის გაზომილი, არსებობს მუშავრობის სტატისტიკა, არსებობს უთანასწორობის ინდექსი, არსებობს ბევრი ასე ვთქვათ სტატისტიკური ინდექსაცია, რომელიც ამებს გეუბნება შენ, მაგრამ მეორე რეალობა, ასე ელიტების რეალობა, ხო, მართველი ჯგუფების რეალობა, ამაში არ იგულისხმება მხოლოდ მართველი ჯგუფი, ვინც მართავს ხელისუფლებას, არამედ ოპოზიციური პოლიტიკური კლასი მთლიანად. კი ბატონო. მეორე ამათი პოლიტიკური ენა, ამათი პოლიტიკური ყოველდღიურობა, როგორ თარგმნიან ისინი არსებულ უმძიმეს რეალობას, რომელიც საზოგადოებაშია, პოლიტიკურ რეალობაში, ხო? აი ბოლოს მაგალითად, აი არჩევნებს რო თავი დავანებოთ. აი ბოლოს როდის გავიგონეთ პოლიტიკოსებისგან თუნდაც ტერმინი ქართული ხალხი. და ასევე ის პრობლემები, რომელიც უკავშირდება ქართულ ხალხს, ხო? ანუ თუნდაც ეს პოლიტიკური ენა, რომელთაც პოლიტიკური კლასი საუბრობს, იმდენად დავიწროებულია, იმდენად შინაარსისგან დაცლილი, იმდენად ტექნიკურია და იმდენად ეხება ისეთ საკითხებს, რომელიც პროცედურული საკითხები, ესეა ბიუროკრატიული საკითხები, რომ ეს არ იძლევა სივრცეს ადამიანებს ჩართვის, ხო? ევროსაბჭოს რეზოლუცია და მიდის კამათი გრასით და არის მეგობრებო, მე მგონია რამდენად დამთავრდა და სტუმარზე გადავიდეთ. საუბრობთ არსებობს კრიზისი, რომელიც ბიძინაევანიშვილიც საუბრობს და ასევე სხვაებიც საუბრობთ. ერთია რომ ამის აღიარება ხდება, მაგრამ რაც მე ყველაზე მეტად მაკლდება, როცა ამ პროცესს უყურებ, ეს არის გაანალიზება იმის, რომ რა იყო შეცდომა, ხო? იმიტომ რომ საუბარი კონცენტრირდება თითქოს რომ მხოლოდ კადრებშია პრობლემა. ბევრი საუბარი იმის, რომ საკადრო პოლიტიკონ გადაიხევს. მაგრამ რას გულისხმობს ეს საკადრო პოლიტიკა? უბრალოდ ადამიანების ჩანაცვლებას და იგივე პოლიტიკების გაგრძელებას, თუ უბრალოდ პოლიტიკების შინაარსში შეცვლას. ხო, ეხლა მაგალითად, ხო?
ბიძინა ივანიშვილმა და ბევრმა ასე ვთქვათ, სხვა მისმა თანაგუნდებმაც გააკეთა წინამთავრობა, ხო? წინამთავრობო კაბინეტი, კვირიკაშვილის ეკონომიკური პოლიტიკა, ხო? უთანასწორობა გაიზარდა, მე ბევრჯერ გავაფრთხილე ის და ასე შემდეგ. მაგრამ რა იყო შეცდომა, ამას გაანალიზება ჭირდება, ხო? რომელი პოლიტიკები იყო შეცდომა და იმიტომ ეს თუ არ გავიგეთ, ეს თუ არ გაანალიზდა, ისე როგორ უნდა დავგეგმოთ მომავალი პოლიტიკა, რომელსაც უნდა ჩაანაცვლოს ეს ყველაფერი, ხო? კარგი. მოკლედ, ჩვენ კიდე გვრჩება ესეთი საკითხები, რომელიც ეხება, ვთქვათ, მის უკვე ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ოპონენტს, რომელიც პრინციპში იქაც პერსონალიზირებული, პერსონიფიცირებულია ყველაფერი. და იქაც ერთი პერსონა წარმოადგენს რაღაცა, ვთქვათ, აი ამ დრაივს აძლევს ესე ვთქვათ. ისე გუშინდელ დღეს ამ ორივე ფიგურა გარკვეულად ერთმანეთს გამოეხმაურა, მართალია სხვადასხვა ეთერებში, სხვადასხვა ეთერში, ხო, ცხადია. ანუ ის იქიდან ამ ყველაფერს აი ამ ძალას მატებს მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც გარკვეული ჯგუფები ცდილობენ, რომ რაღაცა მისგან დისტანცია დაიჭირონ და ესეც საინტერესო ელემენტია და ცხადია თვითონ ის რიტორიკა, რომელიც არჩევნების გაყალბების რიტორიკა, ასევე უმნიშვნელოვანესი ამ კონტექსტში. შესაბამისად, მოდი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუზე და აი ამ საკითხებზე, რომელიც ახლა მე ჩამოვთვალე, საუბარი გავაგზავნოთ ჩვენ სტუმართან ერთად. ზაზა შათირიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი ზუსტად რამდენიმე წამში, დაუბრუნდებით მცირე ვიდეო ჭრის შემდეგ. გუნდმა დაკარგა გზნობადობა ხალხთან ურთიერთობის, გაჩნდა ბზარი ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის, გუნდი, რომელიც ხელისუფლების ყველა რგოლს და ყველა შტოს ფლობს, როგორც წესი თვითდაჯერებულობა ემატება. თვითონ გუნდმაც მიიღო ცივი შხაპი და ყველაზე სასიამოვნო რაცაა, დავინახეთ, რომ საზოგადოება თორმე აფასებს როგორ იქცევი და მათ გააკეთეს შესატყვისი რეაქცია. აი ერთი კითხვა მარტო და ამას უსვამ გუნდისა, როგორ მოახერხეთ, რომ ეს მივიღეთ ჩვენ. როგორ მოახერხეთ ეს, რომ ამ სეთი მაქსიმალური ნდობა ამ დონეზე მივიყვანეთ და ვიცი შესაბამისად სად არის რესურსი და რა უნდა გამოვასწოროთ. მე ავიღე პასუხისმგებლობა და ვთქვი ერთი წელიწადი, ერთი წლის განმავლობაში მე გაჩვენებთ და ვაჩვენებ არა მარტო საქართველოს. მე იმის პრეტენზია და ამბიციაც მაქვს, რომ ერთი წლის განმავლობაში არა მარტო ქართული საზოგადოება და საქართველოს მოსახლეობა დავარწმუნო, რომ ეს იქნება ჭეშმარიტად სახალხო ხელისუფლება და ეს იქნება მათზე მზრუნვადი, მხოლოდ პარტიას არავით არის სხვა ფასეულობა ჩემთვის არ აქვს. პარტია იქნება იმისთვის, რომ იზრუნოს ხალხსა და კეთილი ვინებოთ და ეს დაპირებები ყველაფერი შევასრულოთ. ჩვენ არ გვაქვს არანაირი რესურსი დამატებითი იმისა, რომ საკუთარ თავზე და საკუთარ ნებერებაზე ვიფიქროთ. ვისაც ხელისუფლება, ვისაც სურვილი აქვს, რომ ჩადგეს სამსახურში ხალხის კეთილინებონ, ეხლავე განეწონ. კარგს და ბეჭდილებას ტოვებს გუნდი. რაც აკლია, მე ვიცი. ამას დავამატებ. გადახალისება, мотиваცია, რომ უკეთესობის პროფესიონალიზმის ამაღლება, პასუხისმგებლობის განცდის გაზრდა, ყოველდღიური მუშაობა, ერთგულების ნიშნით ვეღარ მოხდება გუნდში დაწინაურება და ადგილების ხანგრძლივი დაკავება. მხოლოდ პროფესიონალიზმი და თავდადებული შრომა განსაზღვრავს კადრების ცვლას. ნაციონალური მოძრაობის ოპონირება, რომ გონია ზოს როგორი ძლიერი ოპოზიცია და როგორი უტევნის არ არის ოპონირება. ეს სხვა რამეა. ეს დესტრუქციული ძალაა, მათ ხო აღარ შეუძლიათ კანონიერი გზით ხელისუფლებაში მოსვლა, მათ მხოლოდ სიტუაციის ატარება უნდათ. ეს ძალა, ეს არ არის პარტია, ვინც შეიძლება მოვიდეს და ეს ხალხი გამოუშვას გარეთ და შემოვიდნენ აგერ და პანჯერებთან დაგვიდნენ ისევ. გვაქვს რესურსი ვარწმუნებ საზოგადოებას და გაწმუნებ თქვენს, რომ კონსტიტუციურ ჩარჩებში დავტოვოთ. რომ კანონს იქით არ გავუშვებთ. კანონის პარაგრაფში დავტოვებთ და ნუ რა არის, ნუ აქ ილუზია, რომ რაღაცებს ამოახერხებენ და ამოატრიალებენ. ისეთ ჩვენმა საზოგადოებამ ივაშკაცა ესე რომ ვთქვათ. ის გაფრთხილება, ის ცივი შხაპი, რაც მისცა ქართულ ოცნებას, ამან ძალიან დიდი პოზიტივი აჩვენა კიდევ ყველაზე სკეპტიკურ ევროპელებსაც კი, რომ საქართველოში არჩევნები არ ყალბდება. რუნდებით ეთერში ჩვენი სტუმარია ზაზა შათირიშვილი, ფილოსოფოსი. მოგესალმებით. საზოგადოების. მადლობა ზაზა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. ხადია პირდაპირ გადავალთ ყოველგვარი აი ამ ნაწილში უკვე შესწავლის გარეშე ამ საკითხის განხილვაზე, რასაც გუშინდელი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ ქვია და შემდეგ უკვე სხვა საკითხებზე ცხადია. აი ახლაც როცა ვისმენით, იყო ესეთი ფრაზა, რომ ბიძინა ივანიშვილი გუნდის შიგნით სვავს კითხვას, როგორ მოვახერხეთ. როგორ მოვახერხეთ ის, რომ ნაციონალური მოძრაობის რეაბილიტაცია, რეინკარნაცია, მოდი ასე დავარქვათ, არის გახდა შესაძლებელი და ხალხს გაუჩნდა ამის ხიფათის განცდა, რომ ეს შეიძლება რეალურად მოხდეს. როგორ მოახერხა ამ გუნდმა ეს ყველაფერი შენი აზრით? მე მგონი პირველ რიგში აქ არაერთად რეინკარნაციაზე უნდა ვილაპარაკოთ, რამაც უფრო სამედიცინო ენაა საჭირო და უნდა ვისაუბროთ რეციდივზე. და ამ თვალსაზრისით მე ძალიან მომეწონა ერთ-ერთი ალბათ ყველაზე უფრო ღრმა გამოსვლა იყო, რაც ბოლო პერიოდში მინახავს ლევონ გიგინეიშვილის, რომელმაც თქვა ესეთი რამ ზნეობრივი ნიურნბერგი.
ძალიან მომეწონა სწორედ ეს ზნეობრივი ნიურნბერგი, როდესაც სახელი ერქმევა რაღაც გარკვეულ მოვლენებს. და სწორედ იმიტომ, რომ ფაქტობრივად ეს ზნეობრივი ნიურნბერგი არ მოხდა, სწორედ ამან გამოიწვია ეს რეციდივი. შეგახსენებთ, ყველას კარგად გახსოვთ ალბერ კამიუს შავი ჭირის ფინალი, რომ აი ამ შავი ჭირის იმას ძინავს სადღაც და ნებისმიერ მომენტში შეიძლება გაიღვიძოს თუ საზოგადოება არ არის თუ საზოგადოება არ იქნება სადარაჯოზე ზაზა, ვისი პასუხისგებლობა ზნეობრივი ნიურნბერგის არარსებობა? ვისი ზნეობრივი პასუხისგებლობა? ცხადია, აქ ვერ ვისაუბრებთ სამართლებრივი პასუხისგებლობას. რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომ მომეწონა ეს გამონათქვამი ზნეობრივი ნიურნბერგი, იმიტომ აქ ლაპარაკია რაზე, იცით, აი მაგალითად იყო ეგეთი სიტუაცია, ესეთი ცნობილი მომენტია, რომ აი შენგან იწყება ყველაფერი. შენგან იწყება. დავუშვით, ვიღაცას ხელი არ უნდა ჩამოართვა. ახლა კონკრეტულად არ ვამბობ, რომ დავუშვათ ვის და როგორ, მაგრამ აი შენგან იწყება. არის გარკვეული ინტუიცია. ზნეობა ყოველთვის არის დამყარებული რაღაც გარკვეულ ინტუიციაზე. კი ბატონო, არსებობს რაღაცა მაქსიმები, აი როგორ უნდა მოიქცე რანაირად, მაგრამ ეს კატეგორიული იმპერატივი ცხონებულმა კანტმა რო თქვა, ხო ეს თითოეულ ადამიანშია. და სულაც არ არის აუცილებელი, რომ შენ ფლობდე რაღაცა არაჩვეულებრივ ფილოსოფიურ ანალიტიკას, რომ ეს გააკეთო. როგორც წესი პირიქით ხდება, განათლებული ადამიანი ძალიან ხშირად განათლებას იშველებს იმისათვის, რომ გაამართლოს საკუთარი ამორალობა. თუნდაც ის, რომ ხელი ვიღაცამ არ ჩამოართვას, ერთია, რომ ადამიანის პერსონალური რაღაც შეხედულება, მეორე არის ის რასაც ხედავს საჯარო სივრცეში. ეს ზნეობრივი ნიურნბერგი, მაინც ნიურნბერგის რაღაცა ალუზია არის, ხო? პროცესი რაც გაიმართა და ეს პროცესი რომ გაიმართა, გარდა იმისა, რომ რეალურად მოხდა, გარდა ამისა, ამის მოხდა ამის კინოფიქსაცია, ამის გაშვება, ყოველთვის ჩვენება და გარკვეულწილად საჯარო სივრცეში ეს მოხდა ამის დამკვიდრება, შეფასების დამკვიდრება. ეგ ერთი, მეორე აქვე დავასრულე. აი მაგალითს მოვიყვან, როდესაც იყო ეს ცნობილი კასრების ამბავი, ხო, იქ დაბარებული იყო საზოგადოების ასე ვთქვათ გარკვეული ნაწილი, ხო? აი ეს NGO სექტორი და ასე ვთქვათ ცნობადი სახეები. დაიბლოკა მე არ ვიცი რატომ როგორ რომ ეს ხალხამდე რომ მიგვეტანა რა ხდებოდა, რა კადრები იყო, რა ტიპის კადრები იყო, ხო? ამას აი ბევრი რაღაცა ეგეთი დაიბლოკა. მე არ ვამბობ, რომ ახლა აუცილებლად პირდაპირ ეთერში ყველაფერი უნდა აჩვენო. არა, შეიძლებოდა ეს დაფარულიყო რაღაცა და იმის ლაპარაკობ, რომ ადამიანებს გაეგოთ მასშტაბი. აი მაგას ლაპარაკობ ზუსტად, რომ როდესაც ხალხამდე არ მივიდა ეს ყველაფერი, არა? აი ამან მე არ შემიძლია დათო მაღრაძეს ესეთი აფორისტული გამოთქმა არ მოვიშველიო, რომ კი კოჰაბიტაცია მოგთხოვესო, მაგრამ რაღაც ოცნება მომას გემოც ჩაატანაო. და ძალიან მომეწონა ეს. ხო, აი ეს არის ზუსტად. მე იცით რა, შენ გახსენე რეციდივის სამედიცინო ტერმინოლოგია, რაც იდეაში იმას შევს, რომ დაავადება მიმძლავრა შენი ჭკვით, მაგრამ დაავადება მძლავრობს მაშინ, როცა იმუნიტეტი დასუსტებულია, ორგანიზმი დასუსტებულია. დასუსტებულია. შესაბამისად, და ამაში რაღაც გარკვეული მიზეზები არსებობს და მიზეზ-შედეგობრივი კავშირი, ხო? შესაბამისად, აქედან გამომდინარე როგორი უნდა იყოს თვითრეფლექსია. ანუ ნახე, ძალიან კარგად გახსოვს ის მომენტი, როცა ეს სხეული იბადებოდა, იქმნებოდა და შემდეგ ამან გაიმარჯვა, ესე ვთქვათ, ხო? მანამდე სხვა სხეულის სნეულებას. ეხლა ამ წუთას, როდესაც უკვე რაღაც გარკვეული პერიოდი გასული არის, ეხლა როგორ უნდა მოხდეს რეაბილიტაცია შენი აზრით? გამოჯანმრთელება. უპირველეს ყოვლისა, მე რასაც თვალს ვადევნებ, ძალიან მომწონს ეს სახალხო და არაზმულობის ეს მომენტი და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, აქედან გამომდინარე მე პირადად ეჭვარ მეპარება მეორე ტურის შედეგებში როგორ იქნება და რანაირად, მაგრამ ჩემთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია რა მოხდება ამის მერე. და რაღაც გარკვეული აზრით, ხო, უნდა გითხრათ, რომ არა მარტო მე, სხვაებიც უფრო იხედებიან 28 დეკემბრის იქით. ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი რა არის? ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი არის ის, რომ უნდა დაიწყოს რეალური სუვერენიტეტის პროცესი. სანამ ჩვენ არ მივხვდებით იმას, რომ ჩვენი თავი ჩვენად გვეყუდნის, აი ლეჭავჭავაზე ჯერ კიდევ როდის თქვა რა და ჩვენი თავი ჩვენად გვეყუდნის, ამის გამოხატულების ბევრი ფორმა არსებობს. შეიძლება იყოს ეს რაღაც მომენტში კულტურული იდენტობა, შეიძლება იყოს ამას მიემატოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. სანამ პოლიტიკური კულტურაც, მაგრამ პირველ რიგში ის თქმა მინდა, სანამ ჩვენ არ გავიაზრებთ იმას, რომ ეს ქვეყანა ჩვენია და ჩვენი პასუხისმგებლობაა და სუვერენიტეტი ნიშნავს არა იმას, ერთხელ რაღაც ცოტა რეტუშირებულად ვთქვათ, რომ
ну რაღაც გარკვეული ტიპის ჯგუფებზე ეს რამე ვთქვი რომ მაგათ ესე წარმოუდგინეთ რუსეთის მონახარ თუ ამერიკის მონახარ თავისუფალი ხარ არ არის ესე ყველა ქვეყანას რაც უნდა ეთიკური და ამაღლებული იყოს ქვეყანა აქვს თავისი ნაციონალური ინტერესი საქართველოსაც აქვს თავისი ნაციონალური ინტერესები და სანამ ჩვენ აი ამის არტიკულირებას არ მოვახდენთ რა არის ჩვენი სახელმწიფოებრივი და ნაციონალური ინტერესები რომ სახელმწიფო არის ფუნქცია რისი ნაციის ნაცია რითი ადგენს საკუთარ თავს კულტურით ყველაზე დიდი რაც ქართულ ხალხს გააჩნია ეს არის მისი კულტურა რომელიც არის ზოგისთვის 3000 წლოვანი ჩემთვის მაგალითად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ის 1600 წელი რაც არის უკვე ქრისტიანული კულტურა და ამაზე ქართულ კაცს უარის თქმა არ შეუძლია ეს ზაზა შეხო ხტები საჯარო სივრცეში ამ საკითხებს რაც ეხლა შეეხე საუბარი საერთოდ არ მიდის მე მხოლოდ ერთი ადამიანი ვიცი მის რაღაც ინტერნეტ ქადაგებებს მეუსმენ ეს არის ლევან ვასაძე რომელიც დაახლოებით რაღაც ამ მიმართულებით ცდილობს აზრის ჩამოყალიბებას. სხვანაირად აქ ამაზე ეხა არავინ არ საუბრობს, არ დგას ეს ძალიან ცუდი რომ არავინ არ საუბრობს, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ვიცით რა არის ჩვენი ინტერესები, საგარეო, საშინაო, გეოპოლიტიკური და ასე შემდეგ, ჩვენ ვართ გამწირული მარადიული ინფანტილობისადმი. თუ ქართველი საზოგადოება მერაბ მამრდაშვილი ამბობდა შემდეგ რაღაცას, მე ვიბრძვი არა ქართული ენისათვისო, არამედ იმისთვის, რაც ამ ენაზე უნდა გამოითქვას. ჯერ კიდე 1990 წელს ამბობდა მერაბ მამრდაშვილი და მე არ მგონია რომ ჩვენ წინ წავიწიეთ. ზაზა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის სამფისის მაგაზეც ვისაუბრეთ აი თვითონ თანამედროვე საქართველოს სუვერენიტეტის კულტურის პრობლემები მაგრამ აი შენ ახსენე ეს ლევან გიგინეიშვილის ციტირებდი ზნეობრივი ნიურნბერგი და ამბობ რომ ყველა ადამიანი საკუთარი თავიდან უნდა დაიწყო და ლევანმა მე მგონი მაშინ ასევე საუბრობდა გერმანიაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და ძალიან კარგად ისაუბრა სინანულის მომენტზე რა ძალიან მაგრამ საქმე იმაში რომ ეს დენაციფიკაციის პროცესში საქართველოში დავარქვათ თუ გნებავთ ეს დეიდეოლოგიზაციის პროცესი ნაციონალური მოძრაობის შექმნილი წესრიგის ეს პირველ რიგში უნდა დაიწყოს ელიტებისგან. ანუ იცით როგორ რაღაც მაგალითად გერმანიის შემთხვევაში ჰაიდეგერი და შმიტი, ხო, ორი უდიდეს ფილოსოფოსის აკადემიური სივრცის გარეთ, ესე იგი, დარჩნენ და ეს კულტურულ ცხოვრებაში მოხდა ეს დიდი დენაციფიკაციის პროცესი და ეს ნაწილი იყო ამ ყველაფრის და საქართველოში ეს არ მოხდა რა კულტურული სივრცე ისევ არის იდეოლოგიზირებული იმ დოგმატიზმით, იმ დისკურსებით, იმ ასე ვთქვათ ფანატიკური რაღაცა ფუტურისტული ხედვებით, რომელიც ახასიათებდა წინა ხელისუფლებას. ამიტომ ხომ ეს თვითონ მოთხოვნეს ზნეობრივი ნიურნბერგის იცით როგორ არის თუ ელიტა არ აძლევს, თუ კი მართული კლასი არ აძლევს მაგალითს ადამიანს, ხო, თუ კი არ ხდება კულტურული სივრცის, პოლიტიკური სივრცის გაწმენდა, ერთგვარი კათარზისი, ხო? მაშინ ჩვეულებრივ ადამიანმა, ანუ ხო არ არის ეს რაღაცნაირად თვითონ ეს ხედვას ლევან გიგინეიშვილის ხო არ არის უფრო რაღაცა ფუტურისტული, утопიური, იმიტომ რომ თუ ელიტა არის ისევ იმ იდეოლოგიურ, ასე რომ ვთქვათ, ჩარჩოში, პარადიგმაში, ხო, რა ჩვეულებრივ მოქალაქეს ხო უნდა აუხსნას ვიღაცამ, რატომ უნდა მოახდინოს ზეობრივი ნიურნბერგი? როდესაც ელიტა არის ამ პარადიგმაში, მაშინ ხდება პირველი ტური. ცივი შხაპი. კი ბატონო, გინდა ცივი შხაპი გააარკვევთ. ოღონდ რა არის, ნახე, რეალურად თითქოს ასე მკაცრად ეს საკითხი ბიძინა ივანიშვილისგან საკუთარი გუნდის კრიტიკის ნაწილში არ გაჟღერებულა. ანუ ის რომ არ მოხდა წინა ხელისუფლების შეფასება შემოქმედების თუ რა დავარქვათ ამას ნამოქმედარის შეფასება ეს თუმცა იმპლიციტურად ყველა შედარება აი რამდენჯერმე 5-ჯერ შედარება იყო სწორედ წინა რეჟიმთან და წინა რეჟიმის ესე იგი რის მე არ მინდა მაყურებელმა გაიგოს რომ ჩვენ აქ რაღაც სისხლი გწური არა ამ შემთხვევაში სხვა რამეზია ხო საუბარი ზნეობრივი ნიურნბერგის სწორედ იმას გულისხმობ რომ ეს სისხლზე არ არის ლაპარაკი და ეს სამართლებრივ პასუხისგებლობაზეც არ არის საუბარი გუჩას თანახმად სისხლი წურია დახოცილთა სულებს და არა ცოცხლებს არა ცოცხლებს ზუსტად ჩვენ ცოცხლები ვარ და არ გწურია სისხლი სხვა რამეზია ლაპარაკი ამ კონკრეტულ შემთხვევაში სწორედ ანუ იმისთვის რომ შენ განვითარდე, იმისთვის რომ შენ ნაბიჯი წინ გადადგა, აუცილებლად უნდა გამოიტანო მამარდაშვილი ახსენე საზრისი ნამოქმედარი. საზრისი ისტორია. მამარდაშვილი ყოველთვის ამბობდა ეგეთ რაღაცას, თუ ჩვენ არ გამოვიტანეთ წარსულიდან საზრისი, შემდეგი წელი იქნება არა 1984, ну მაშინ 83 წელი იყო, არამედ იქნება 37, იმიტომ რომ 37-დან არ არის გამოტანილი საზრისი, იმიტომ რომ მამარდაშვილი ამბობდა შემდეგ რაღაცას. კი, ეს მოხდა საბჭოთა კავშირში, მაგრამ ეს მოხდა ქართველების ხელით. ის ლაპარაკობდა ჩვენს ქართველების პასუხისგებლობაზე და ჩვენ ეს პასუხისგებლობა ბევრ რამეზე არა გადავაბარეთ იმას ვისაც ოკუპანტს უწოდებთ ხოლმე მაგრამ არის რაღაცეები რაც ჩვენი გაკეთებულია 21 წლის 25 თებერვალი ჩვენი გაკეთებულია
ისევე როგორც 37 წელი გარკვეული აზრით ასევე ჩვენი გაკეთებულია. როდესაც ჩვენ საკუთარი ისტორიიდან საზრისი არ გამოგვაქვს, მაშინ მეორეჯერ ხდება როგორც ცნობილი ერთი ფილოსოფოსი იტყოდა და ეს ფარს ემსგავსება და მაგრამ ფარსში არა ისევე მამარდაშვილ დავესესხები, ფარსის დროს არანაკლები სისხლი იღვრება. აი რაღაცა მომენტში მე ერთხელ სააკაშვილს უწოდე სისხლიანი ჯოკერი და მოდელირებული ქრონიკის შემდეგ საქართველოს ფსიქიატრიული რესპუბლიკა, ხო? მთელი ამბავი რა არის, ეს მართლა ფარსია, გროტესკი, მაგრამ აი ამ მოჩვენებებში და ამ გროტესკში არანაკლები სისხლი იღვრება და სწორედ იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აი მაგაშია მთელი ამბავი, რომ ფანტომები მეც სისხლს იღვრება. როდესაც ლაპარაკია ზნეობრივ ნიურნბერგზე, ლაპარაკია საზრისის გამოტანაზე. შეიძლება ისე რა არის ელიტა, მე ძალიან არ მიყვარს ესეთი სიტყვები, აი ამიტომ ქრისტიანული პოზიციიდან ელიტარული არ არის ის, რაც არის პოლიტიკური თვალთახედვით, იმიტომ რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფაქტი მსოფლიო ისტორიის მოხდა გადაკარგულ პალესტინაში და არა რომში და არა მილანში. მე გულისხმობ იმ ფაქტს, რომელიც მოხდა 2000 და მეტი წლის წინ, ხო, მე გულისხმობ ბაგაში ერთი პატარა ბავშვის დაბადებას, რომელმაც შეცვალა მთელი მსოფლიო. ხო, არავის ეს არ უნახავს, თქვა და ასე და ისტორიის ანალებში არ ასახულა და ზოგი ისე შორსაც წავიდა და არც არასოდეს ყოფილაო ესეთი რამეო. მაგრამ აი ესეთი ფაქტები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ის უხილავი ფაქტები, რომლებიც განსაზღვრავენ ჩვენს ისტორიას, რეალურ ჩვენს ისტორიას. აქედან გამომდინარე, როდესაც ვლაპარაკობ ზნეობრივ ნიურნბერგზე, ზნეობრივ ნიურნბერგი იწყება უბრალოდ ყოველისა საკუთარი თავიდან. როგორი ფორმები უნდა მიიღოს ამან? მე ვიტყოდი პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არტიკულირებული, სიტყვიერი. ანუ შენ ფიქრობ, რომ ეს კიდევ მოხდება? არა, მე მგონია, რომ ეს არის რეციდივი და ეს რეციდივი არ ნიშნავს, რომ შეიძლება ესეც რეციდივი როგორც წესი. არა, რატო გეკითხები, იმიტომ რომ თქვი როგორი ფორმები უნდა მიიღოს ამან, ანუ ფორმები, მე რას ვაპარაკობ, ფორმები. მის მომავალი ფორმა იხმარა. ხო, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ, როგორ უნდა გავიაზროთ წარსული. ეს მე არ გულისხმობ მარტო ამ 9 წელიწადს. მაგრამ მათ შორის ამ 9 წელიწადსაც გულისხმობ, იმიტომ რომ ახალი ბოლშევიკები გველაპარაკებიან და გვამონათებენ ჩვენ საზოგადოების უდიდეს ნაწილს, რომ არის აქ ვიღაცას აქ პოსტ საბჭოთა სენტიმენტები. იმათ, ვისაც სრული უფლება გვაქვს უწოდოთ ანტირუსი ბოლშევიკები. მაგრამ ანტირუსულობა და პრორუსულობა ამ შემთხვევაში არაფერს არ ცვლის. თავარია რომ სტრუქტურა მეორდება. ჩვენი თვალით ნახეთ ის, ხო, ამის თქმა მინდა, დაუნდობლობა, ძალადობა და საკუთარი თავის ჭეშმარიტებაში აბსოლუტური დარწმუნებულობა, რომელიც არის მისული სექტანტურ აზროვნებამდე. ხო, მაგრამ აი საბჭოთა სენტიმენტები, რაც ახსენე, რაზეც ხშირად საქართველოში ეს ლიბერალური კლასი აპელირებს, რომ საქართველოში არსებობს საბჭოთა სენტიმენტები, ამაზე აქცენტირებაც ესეთი არის ცინიკური პროექტია. იმიტომ რომ საბჭოთა ნოსტალგია სხვა ქვეყნებში, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში განპირობებულია არსებული სოციალური რეალობიდან სტრესით. კაპიტალიზმის სასწაულში ამ სასწაულის ილუზიიდან გამოსვლით. ხო, ადამიანებმა ვერ მიიღეს უკეთესი ცხოვრება. ძალიან კარგი. მე მაინტერესებს, რამდენი ხანი გრძელდება ტრანზიცია? რას ნიშნავს 27 წლიანი ტრანზიცია? რას ნიშნავს შეიძლება რომ ესე იგი სულ იყოს ტრანზიცია? დაუმთავრებელი თავგადასავალი. ძალიან დიდი ბოდიში ბოლო-ბოლო რა შეკითხვა მაქვს, იცით რომ გეოგრაფია ესა ევროპა ყველაფერთან ერთად გეოგრაფიული ცნებაც არის. ეს ევროპა ელარჯი ხო არ არის, არა, რომელიც შეიძლება უსასრულოდ გაიწელოს. ეს ევროპა სადღაც ხომ თავდება, რა? და დავსვათ ეს შეკითხვა სად თავდება, როგორ თავდება და რა მნიშვნელობა აქვს? იგივე მამარდაშვილი ამბობდა, ევროპა შეიძლება იყოს ტოკიოში და არ იყოს მოსკოვსა და ბერლინში. კი, ცხადია. აი მე შემთხვევაში თავი არის კულტურა. კიდე გავიმეორებ ეს ფრაზა თავის დროზე თქვი. ევროპა ჩემთვის არის თომას მანი და ჰერმან ჰესე და არა რასმუსენი და სტოლტენბერგი. მე ნატოში ვარ თუ არა ვარ, ნატოში ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი არის რომ მე უნდა მიყვარდეს ევროპა ჩემში და არა საკუთარი თავი ევროპაში. ცნობილი ერთი პოლიტიკოსის სიტყვები რო გავიმეორო. ევროპა არის შინაგანი მდგომარეობა მოწიფულობის და დამოუკიდებლობის. გასაგებია, მაგრამ ეს ევროპის შინაგანი ეხლა ჩვენ ნახე იმაზე ვსაუბრობდით, რომ თუ კი რაღაც საჯარო სივრცეში რაღაცა ფიგურების მიერ არ მოხდა გარკვეული ქცევის ჩვენება, ძნელია რომ რიგით ადამიანებმა ეს რაღაც გაიგოს. და ამ დროს იგივე რიგითი ადამიანები, ამომრჩეველი ელექტორატი, რომლის ჯერ კიდევ უმეტესობას აქვს ნაცხოვრების საბჭოთა კავშირში, რკინის ფარდის მიღმა. ჩვენ რომელთაც ეს ევროპა მართლა რაღაცა წიგნით ვიცოდით, ეს წიგნები იყო ძირითადად მე-19 საუკუნეში დაწერილი, რაღაცები ყველაფერი არ შემოდით. მე-20 საუკუნის დაწერილი წიგნები და კი, ცხადია, მაგრამ მაინც ომამდელი და რევოლუციამდელი ბავშვები ვიყავით და შესაბამისად უმეტესობა ეგეთად ეს ევროპა არ გვინახავს.
არ გვინახავს. მე უცებ მივიღეთ რაღაცა სატელევიზიო ევროპა, ტელევიზიით, რაღაც გარკვეული სიუჟეტების დონეზე და გარკვეულწილად არ არის ესე ადვილი, რომ ერთდროულად ჩვენ გავიგოთ ეს ევროპა როგორც გეოგრაფიული და კულტურული სიდიდე. აბსოლუტურად. მოდი ესე ვთქვათ, რა თვითონ ევროპა. საჭირო უფრო მარტივი ქმედებები ამ ხრით. მოდი ესეთი მაგალითი. დაუბრუნდეთ იმას, რომ რა უნდა გააკეთო, ოცნების როლი რა არის ამაში. თვითონ ევროპაშიც გასაგებია, რომ ორი რამე უპირისპირდება ერთმანეთს და ამაზე მე როგორც რომის კათოლიკე ეკლესიის წევრს თავისუფლად შემიძლია ამაზე საუბარი, რომ არსებობს ევროპა ქრისტიანული, ტრადიციული და არსებობს ევროპა, რომელმაც უარი თქვა ევროპის ჯერ კიდე ახლა ხანწმინდანად შერასხული პაპი იოანე პავლე მეორე ცოცხალი იყო, როდესაც ეუბნებოდა, რომ ევროპის კონსტიტუციაში ჩაწერეთო, რომ ევროპის ქრისტიანული ძირების შესახებ არ ჩაწერეს. არ ჩაწერეს ევროპული ამ ძირების შესახებ და ქრისტიანობაზე უარის თქმით აი ამ ფონზე, უარის თქმის ფონზე მოდის ის ძალა, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს კიდევ უფრო, როგორ გითხრათ, იცით, ისეთი ძალა შეიძლება აღმოჩნდეს, რომელიც აი ახლა ვლაპარაკობთ ნაციონალიზმის ახალ ტალღაზე, ხო? შეიძლება უფრო ფუნდამენტური რამე მოდის. შეიძლება მოდის ის, რომელმაც შეიძლება გადახედოს საბოლოოდ საფრანგეთის რევოლუციის შედეგებს. არა ძმობა, ერთობა, თავისუფლება, ქართულად ვთქვათ. ანუ მოდის ის, რასაც ლიბერალიზმმა, კლასიკურმა ლიბერალიზმმა ვერ მოუარა. ზაზა, მოდი. და ეს პროცესი თქვენ გონიათ, რომ საქართველოს ამის მიღმაა? საქართველოში ზუსტად აი ეს პროცესები და აი ეს პრობლემები. ცალსახად არ არის საქართველოს ამ ყველაფრის მიღმა. ცალსახად არის, ამას აჩვენებს ეს ყველაფერი. ახლა ქრისტიანულ კონტექსტზე დაიწყე ლაპარაკი, მოდი პირველსავე სიტყვასაზე და მოვიდეთ და ბიძინას ინტერვიუს დაუბრუნდეთ, ხო? და ერთი კონკრეტული საკითხი მინდა რომ შემოვიტანო აუცილებლად. ეს არის, რომელსაც უკვე შევეხეთ პრინციპში, ხო? აი ზნეობრივი ნიუნბერგის ხსენები ჩვენ შევეხეთ საკითხს, რომელიც ბიძინამ ასე სხვანაირად დაასახელა, კონსტრუქციული ოპონირება. რომელიც კონსტრუქციული ოპონენტის არარსებობის საკითხი. ანუ, როდესაც არ არის ზნეობრივი ნიუნბერგი, შენი ოპონენტი უზნეოა. უზნეოა და შესაბამისად კონსტრუქციულიც ვერ იქნება. კი ბატონო. აი ამ რეალობაში რა უნდა ვქნათ? მთელი ამბავი არის ეს, რომ საზოგადოებრივ რატომ მივიღეთ ეს სიტუაცია? ეს სიტუაცია მივიღეთ, იმიტომ რომ რაღაცა მომენტში ჩაითვალა და გავიხსენოთ 2000-იანი წლები, ხო, ბევრ შემოს გვახსოვს ეს 2001-2002 წლები, სადაც ძალიან დიდი იდეოლოგიური განსხვავება არ იყო, მოდი ესე ვთქვათ, მოქალაქე და კავშირის შიგნით არსებულ ორ ძალას შორის. პირობითად ერთს ერქვა რეფორმატორები, მეორეს ერქვა, ვთქვათ ასე, ექს-კომუნისტი ნომენკლატურა. ნუ რაღაცა ნომენკლატურა. მაგრამ ღირებულებების, არტიკულირებული ღირებულებების თვალსაზრისით დიდი განსხვავება არ იყო. მე ძალიან კარგად მახსოვს, ჯერ კიდევ 99 წელს გიგაბლოკერია სიტყვები, რომ არა, ლევან ამიშვილის მაინც ის იდეოლოგიური გამოირჩეოდა სლოგანებით, რომ პრობლემა ის კი არ არის, რომ ყველა მომხრეარი რეფორმებისო, მაგრამ როდესაც რეფორმები ნელა ტარდებაო, ამ შემთხვევაში ვეფლობით იმაში, რომ რასაც შეიძლება დავარქვათ უძრაობის მომენტი. ანუ მთავარი მომენტი იყო უსწრაფესი გზით მოხდეს ვესტერნიზაცია, მოდერნიზაცია და ასე ვთქვათ კაპიტალიზმის სამეფოში დამკვიდრება. როდესაც საქმეზე მიდგა, აღმოჩნდა, რომ პირდაპირ გზა გადის ძალადობაზე. სხვა ძალადობის გარშე შეუძლებელია. ამიტომ ვიღაცებმა თქვეს, რომ ნუ რა ვქნათ, სხვა მოსავალი არ არის, მიზანი ამართლებს საშუალებას. და ბოლოს მოხდა ის, რომ ძალადობის გარდა არაფერი არ დარჩა. იყო მხოლოდ საშუალება, არანაირი მიზანი. და კიდევ უფრო დავცილდით სამნუკვარ მიზანს. ანუ თუ სტამბოლის სამიტი იყო მართლა სერიოზული გამარჯვება პროევროპულობის თვალსაზრისით, აი ამ სტამბოლის სამიტს ეხლა ძალიან დაცილებულები ვარ და ერთ-ერთი მიზეზი ამისი არის სწორედ ეს ძალადობრივი მეთოდები, მე თვითონ მკითხავ. მოდი შევეხოთ ისევ საარჩევნო მიმდინარე პროცესს, ხო? ვისაუბრეთ ქართული ოცნების ფლანგზე, არსებულ კრიზისზე, რომელიც ასე ივანიშვილის გუშინდელ ინტერვიუშიც მრავლად გაჟღერდა, მაგრამ მოდი გავიხილოთ მეორე ფლანგისკენ, ხო? ნაციონალური მოძრაობა და მის გარშემო შემოკრებილი გუნდი. და მიშას ყოველდღიური ჩართვები ედგარად და ამ ჩართვებისგან დარჩენილი რეპლიკები, რომელსაც პრინციპში თითქმის ყოველდღე უკვე ემიჯნებიან მისი. ხო, რეალურად საბრძოლო ფრონტი გადის ორ ლიდერზე, ესე რომ ვთქვათ, რა ის მხრივ ბიძინა, მეორე მხრივ მიშა არის, ხო? კი, და როგორ შეიძლება თქვა შევაფასოთ ეგ, ანუ ეს არის ეს უკავშირდება მის რევანშისტურ რიტორიკას, რომელიც დღითიდღე უფრო მძაფრდება და შემდგომ ხდება ამის, თქვათ, აღიარება და გამიჯვნა გარკვეული მის გუნდებისგან თუ, თქვათ, რა პროცესი არის?
თუ ეს არის ერთგვარი თამაში, რომელიც ხოლმე ტელევიზორში ხდება და უკვე ხალხთან ისე მაინც. ის რა გასაგებია კი ბატონო თამაში ან არა თამაში. თავარი ეს არ არის. თავარი არის აი თქვენ საერთოდ როგორ წარმოგიდგენიათ აი გარედან შევხედოთ ამას, ხო? აი ერთი წამით შევეცადოთ რაღაცნაირად აი გარედან შევხედოთ სიტუაციას. გვერდიდან. ხო აი გვერდიდან ხო კი ბატონო, მაგრამ გარედან რას გულისხმობ, რომ ესე იგი ან ზემოდან ან გერადენ ან ქვემოდან რამდენი გარეთ გავდგეთ განსჯათ. აი გარეთ გავიდეთ კი ბატონო და შევხედოთ ამას როგორც მამარდა იგი ნუ რადგანაც მამარდაშვილის თემა გვაქვს, ესე იგი მარსიელის ანუ უცხო პლანეტელის თვალებით და რას დავინახავთ. დავინახავთ ერთ ძალიან საინტერესო რაღაცას, რომ ვიღაცებს უნდათ ნაციონალური მუზრეობა მიშას გარეშე. ეს დაახლოებით რა არის, ეს ქრისტიანობა ქრისტეს გარეშე. ძალიან დიდი ბოდიში ეს ანალოგიისთვის, მაგრამ ეს შეუძლებელია. რატომ? ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ მიშას ქარიზმული ფიგურის გარეშე, აი რაც მოხდა, ხო? რითი აერთიანებდა ის, აი როგორც უკრაინაში თუმცა ის კვირდება რომ ის არ ბრუნდება და ბრუნდება რაღაცა გვერდიდან. ამაში არ არის საქმე, იცით რა არის, ეს როცა ლაპარაკობთ რეციდივზე, რეციდივი როგორც წესი არის უფრო შედარებით უფრო სუსტი, ვინემ ის თვითონაც კი დისტანცირდება საკუთარი თავისგან. მე არ დავბრუნდები. ხო, ეს ერთი. ამიტომ მთელი ამბავი რა არის? მხოლოდ მას შეეძლო აი ამ ორი განსხვავებული სხეულის კი ბატონო ვიხმაროთ ეს ტერმინი თავისა და ტანის შეერთება ნაცმოძრაობის ელიტის და ნაცმოძრაობის სხეულის. მხოლოდ მას შეეძლო ეს როგორც კი მიშას აპოკალიფტური მოლოდინი განკარდა, აი ორ ნაწილად დაიშალა ეს ყველაფერი, ხო? სრულად ბუნებრივად, რატო? იმიტომ რომ ასეთი ქარიზმული ლიდერის თუ არ აქვს ადგილი მის თანდასწრებას, ხო? და თუ ის გადის სცენიდან ან უნდა შექმნას აპოკალიფტური მოლოდინი მრისხანების დღე. ეხლა სხვა ანალოგიას ვიშველები გვახსოვს, ხო რა? თუ ესეთი მრისხანების დღე არ არის ეს ესქატოლოგიური მოლოდინი, რომ ის მოვა, ხო? მაშინ ეს ყველაფერი იშლება და რეციდივი არის სწორედ იმიტომ, რომ ისე ვიმეორებ, ჩვენ თავის დროზე სახელები არ დავარქვით გარკვეული ტიპის მოვლენებს, იმიტომ რომ ნაცმოძრაობა არის მხოლოდ სიმპტომი. თუ ღმერთი არ არის, როგორი გენერალი ვარ. როგორი გენერალი ვარ, ზუსტად კი, როგორც იტყოდა დოსტოევსკის ერთი პერსონაჟი. Если Бога нет, какой же к чёрту я штабс-капитан. ხო, აი ეს არის, ხო, მიშა არ არსებობს, როგორი მიშისტი ვარ. ხო, მაგრამ თვითონ ეს დისტანცირების საკითხი რას გულისხმობს? აი, რა საინტერესო მომენტია, რაღაცა აი მთელი ეს პროცესი, ეს იყო რაღაცა თითქოს აი მიშასაგან დისტანცირების. ხო, მიშასაგან რატო გეკითხები ახლა ამას ყველაფერს? ანუ პირველი ტურის შემდეგ ეს იყო ოჯახის გაერთიანების სცენა. რაღაცა თქვათ აი ერთობის თითქოს თანაბარი ძალები ერთიანდებიან რაღაცა ოჯახის გაერთიანების და ნათესაობის დაშლის. გულისრევის ფონად. იმიტომ რომ ამას მოყარა, ნუ ჩაიშალა მთელი პარტია. გარკვეული წევრებისაგან თან გულისრევის თანხლებით ხდებოდა ეს ოჯახის გაერთიანების მომენტი. მაგრამ მოდი ესე შევხედოთ ახლა, ხო, ერთი მომენტი ეს იყო გაერთიანების მომენტი რა. გაერთიანების მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებიც საინტერესო ეპითეტები მოიშველეს ერთმანეთის კრიტიკისთვის და ასე შემდეგ რა, ძალიან მნიშვნელოვანი და ნიშანდობლივი ეპითეტები. აი ჩემი ფავორიტია ნუგზარი მიმინოდან მაგალითად რა. ნუგზარი მიმინოდან ძალიან სერიოზული ეპითეტი იყო ამ შემთხვევაში, მაგრამ მოდი ესე შევხედოთ. და მე რაღაცა მომენტში ეს ადამიანები, რომლებიც ოჯახში გაერთიანდნენ უცებ გახდნენ, რომ იმ რაღაცა რიტორიკას, რომელსაც ახლა აი ეს ღმერთი, რომელიც გენერალად ხდის, იყენებს, ადგენენ და ახლა დაუპირისპირდნენ. და ამას თან საბაბი ნახე, როგორი საინტერესო საბაბი შემოგთავაზეს რა. ერთის მხრივ თითქოს აი ის რომ აი ეს რაღაცა რევანში არ არის ჩვენი სტილი და მეორეს მხრივ გამოჩნდა კიდე მეორე ჯგუფი, რაღაცა გარკვეული ესე ვთქვათ არასამთავრობოების ელიტა, რომელიც დაუპირისპირდა ეგრეთ წოდებულ შოვინისტურ გამონათქვამებს, რომელიც პირველად არ გაჟღერებულა ორშაბათს. კი ბატონო, პლუს ანტისემიტური შეფერილობა. თან თვითონაც კი მათ აღნიშნეს, რომ ეს არ იყო პირველი. კი ბატონო. და რატო დღეს? ანტისემიტურიც. რატო ახლა, როდესაც მეორე ტურის არჩევნების მეორე ტური სულ უფრო ახლოს არის, აი რატო ვემიჯნებით ამ წუთას იმას, ვინც აქამდე მოგვიყვანა? როცა მეორე ტური ასე ახლოს. ნუ არსებობს ესეთი ქართული გამთქვა გამჩენი არასვენებს, ხო? როცა მეორედ მოსვლა ეს ახლოს არა დროს რეფორმაცია. ხო, აი ვერ ჩერდება. მეგობრებო, მე ერთ რამე მინდა შეგახსენოთ. ბოლოს და ბოლოს ყველანი აქ ქრისტიანი ხალხი ვსხედავთ. ბოროტება ქუჩაზე რო არ იდგეს, მაშინ ეს სამყარო დიდი ხანი აღარ იარსებებდა. ბოროტებას ახასიათებს ამავე დროს შინაგანი წინააღმდეგობრივობა.
გარკვეული აზრით სახლი მართლაც გაყოფილია შუაზე და შინაგანი წინააღმდეგობრივობა რო არ იყოს, მაშინ ეს სამყარო საერთოდ არ იდგებოდა ფეხზე. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეთ, რომ ეს დეგები ხალხი აქვს კონვულსიები, თან უნდა მიშასთან ერთად, თან უნდა მიშას გარეშეა. ეს არის გარკვეული ტიპის წინააღმდეგობებია, იმიტომ რომ ისე შინაგანი ბრძოლა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბოროტება თავისი არსით არის წინააღმდეგობრივი. იმიტომ რომ ის არის თავისთავად ნების წინააღმდეგობა საკუთარ თავთან. თავისი ბუნებით შიზოფრენიულია. ამიტომ არ ვიცი ხო თქვენ თუ მიგიქცევთ ყურადღება, აი წარმოგიდგენთ ეგეთი ფრაზა. როდესაც მას დემონი ჩაუსახლდა, სიცხე 38 გრადუსამდე აუწია. აი დაახლოებით ესე მსჯელობენ როგორც წესი ეგრეთ წოდებული ნაცმოძრაობის და ევროპული საქართველოს არ უნდა გაგვიკვირდეს ეს არის აი მოდელირებულ ქრონიკაში ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოჩნდა. ისე ვიმეორებ, აი ძალიან კარგად გამოჩნდა ანამნეზი და ყველაფერთან ერთად ისე ვამბობ, რომ ეს აზროვნება, ეს მეტყველება ღრმად შიზოფრენიულია. უბრალოდ ძალიან მენანება რაღაცა ჩემი ცხოვრების გარკვეული ნაწილის და ალბათ თქვენს გენდანებად, ბევრად უფრო საინტერესო ამოცანები არსებობს, აი ამ შიზოფრენიული თუ შეიძლება ასე ითქვას, ბოდვის გაშიფრვაზე, მაგრამ დაამერწმუნეთ, რომ ეს არის ძალიან მარტივი რამ. აი ეს წინააღმდეგობები არის ჩადებული თვითონ ნება, რომელიც არის ბოროტი თავისთავად წინააღმდეგობრივია, რატომ? ბოროტიც არა შეექმნა კეთილისა შემოქმედსა. ხო. ანუ თავისთავად არსებული რაც არის, კეთილია, მაგრამ ადამიანს აქვს თავისუფლება და ამ თავისუფლებაში დებს ბოროტების მიზეზის, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ თავისთავად ის რომ ნება არის ბოროტი და უპირისპირდება საკუთარ თავს, უკვე შიზოფრენიულია. აი ეს არის ბუნება. ამიტომ არ უნდა გაგიკვირდეთ წინააღმდეგობები. ის რა, აი რატომ არის ესეთი შინაგანი წინააღმდეგობები? იმიტომ არის რომ თავისთავად აი ამ ბოროტინებიდან გამომდინარე აი ეს ადგილი აქვს მუდამ აი ამ წინააღმდეგობებს. რაღაც მომენტში ეს ბოროტინებება არის რევანში, რა უნდა დაუპირისპირდეს? მათ შორის არა მარტო რევანში, სხვათა შორის, როდესაც ბოლშევიკები ახორციელებდნენ თავის რევოლუციას, ეს იმდენად რევანშიზმი არ იყო, რამდენად ახალი სამყაროს აშენება და ახალი ბაბილონის ეს ექსპერიმენტი ჩავარდა. მაგრამ თქვენ რა გონიათ ეს პირველად იყო? რა, თქვენ გონიათ რომ ბოლშევიკური რევოლუცია პირველი იყო? ფრანგულ რევოლუციამდე თვითონ რევოლუციური ტიპის აზროვნება როდის გაჩნდა? როდესაც გაჩნდა ის და ეს მეორე-მესამე საუკუნეებში უკვე არსებობდა და ეს აზრი რომ ღმერთმა ეს სამყარო რომ შექმნა ეს არასრულყოფილია. ეს სამყარო და მე უნდა შევცვალო ის. სოციალური ინჟინერია. გნოსტიკოსებს ჰქონდათ ეს იდეა და არსად ის არ წასულა. რას ამბობს რატო ეზიწყება დოსტოევსკი ეს ძალიან ჩვენს ლიბერალ მეგობრებს, იმიტომ რომ ზუსტად აღწერს მადმუნებას. აი გადაიკითხეთ ეშმაკნი, რას ამბობს შეგალოვი? განათლების რეფორმას ატარებს. იწყება პირველივე აი ფრაზა არის ესეთი. В первую очередь нужно понизить всеобщий уровень образования и культуры. Პირველ რიგში უნდა დაბალ დონეზე დავიყვანოთ და განათლების და კულტურის დონე უნდა დავწეთო. ხო? აი ესე იგი რატომ? იმიტომ რომ სადაც კულტურა დაცემულია რა, იქ ძალიან იოლია манипуლირება. და შესაბამისად ჩვენ ვხედავთ ამ ძალიან დაბალ გამოხატულებებს და ამ ძალიან ბინძურ და რაღაცნაირ ესეთ მდარე კამპანიას, რომელთაც უპირისპირდებიან ერთმანეთს. მოდი ერთ წამს დისტანციიდეთ პოლიტიკური ელიტების გამრისას ვთქვათ. ანალიზად კარგად დისტანციიდეთ. და მოდი დაუბრუნდეთ ხალხს, ხო? ისეთ სიმაღლებზე ავედით და ისეთ დიდროში გადავედით. ციდან გადმოვხედეთ ხა მას ყველა სპეცი ეტარნით ამ მოდი დაუბრუნდეთ ხალხს, ხო? ის გვაბრუნებს. დაგვამიწოს. სიტუაცია შემდეგი. პოლიტიკური ვითარება იმდენად რადიკალიზირებულია, ტემპერატურა იმდენად მაღლა არის აწეული, რომ არათუ პოლიტიკური ორი ბანაკია, ვთქვათ, არსებულ პოლიტიკურ რეალობაში, არამედ თვითონ ხალხის გაყოფილია ორად, ხო? ორ ბანაკი. ოღონდ არა თანაბარ ნაწილად. იქეთ ამ მხარეს ვყავს 600,000 ადამიანი, რომელიც არის, ვთქვათ, რომელსაც ხარი დაუჭირა. ნუ თუ გაერთიანებულ ოჯახზე ვლაპარაკობ, თითქმის 800. კი. არა, ნუ ამ შემთხვევაში უფრო მეტად ნაციონალურ მოძრაობასთან ასოცირებული. ეხლა გავითვალისწინოთ ის ხალხიც, ეხლა ჩვენც ხო ის არა ვართ, არა რუსთავი ორი და ისა. ძალიან ბევრი ადამიანი, სხვათა შორის ჩემი ახლობელიც, რუბისაც მე ვიცნობ, არის გულწრფელად აღშფოთებული, მათ ეგუნათ რომ ეს იქნებოდა დამოუკიდებელი პარტია და ამიტომ და ბევრი გამოვიდა ამ პარტიიდან ჩვენ მიშა არ გვინდოდა უსწორებდა და იმიტომ იცი რა მინდა კითხოთ, ანუ თუ ჩვენ დავაკვირდებით თქვა პოლიტიკურ ენას, რითაც ეს პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს ებრძვიან, ეს ენა ნამდვილად არ არის იქითკენ მიმართული რომ გარკვეული ასე ვთქვათ
პოლიტიკური კონსენსუსები შედგეს რაღაც საკითხებზე, ხო? მე მგონია, რომ ეს არ შეიძლება იყოს პოლიტიკური ენა, რომელთაც ვთქვათ, ამ ორ ბანაკში არსებულმა ხალხმა ერთმანეთს უნდა დაელაპარაკოს, ხო? დავანებოთ თავი პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებმაც თითქმის ყველაფერი გააფუჭეს ერთმანეთთან საერთო გზების პოვნის კუთხით. მაგრამ არსებობს ორივე მხარეს არსებობს გარკვეული სამოქალაქო მოძრაობები, გარკვეული სამოქალაქო ჯგუფები, რომლებიც ამ პოლიტიკურ ვითარებაში არიან ჩართულები. აი რა უნდა იყოს აქეთ ამ მხრიდან თქვათ, რა უნდა იყოს ადრესატი, ეს პოლიტიკური ენა, სამოქალაქო ენა, რითაც ჩვენ თქვათ მეორე მხარეს, იქით ამ მხარეს არსებულ თუნდაც 600,000 ადამიანს ეს თავარი მესიჯი რა უნდა იყოს იქეთკენ მიმართული. რა ენაზე უნდა საუბრობდეთ მოქალაქე, რა უნდა უთხრათ ერთმანეთს, ხო? რამაც ეს პოლიტიკური კვეთრი პოლარიზაცია უნდა შეანელოს და ერთმანეთთან საპოვნელი გზები აპოვნოს ხალხს. ძალიან კარგი შეგეხვა, ესე იგი, მოგვით ჩვენ ამოვდივართ თუნდაც არსებული რეალობიდან. არსებული რეალობიდან ამოვდივართ და გარკვეული აზრით ჩვენ არჩევნების შემდეგაც უნდა ვიცხოვოთ, ხო? გეთახმებით და მთელი ამბავი არის ის, რომ უყურეთ როგორი საინტერესო მომენტია თუ ჩვენ აი ამ ეხლა ჩვენ რაღაც პირობები და თქვით ხო აი ეს ამ პირობებიდან რაღაცა ახლის მიღება მე საერთოდ წარმოუდგენლად მესახება. თუ აი ეს თუ პირობები ესეთია, ну ანჩვარდ კრიზისში გაჭედილები ბოლომდე? ამათმა რა უნდა მოილაპარაკონ, რა პოლიტიკაზეა საერთოდ ლაპარაკი? ეს პოლიტიკა კი არა, არის რაღაცა ფსევდორელიგიური სიტუაცია, სადაც ну ჰოგესმით თეთრი და შავი როგორ ნაწილდება და ასე შემდეგ. აქედან გამოსავალი შეუძლებელია. აქ გამოსავალი არ არსებობს. მაგრამ მთელი ამბავი არის ის, რომ როგორც წესი მომავალი არის მოულოდნელი. და აი სწორედ ამიტომ არ უნდა ჩავარდეს სასწრაფოებაში ადამიანი. როგორც აი ვინ წარმოვიდგენდა 5 წლის წინ, რომ მოხდებოდა ისეთი რამე, როგორც არის ბრექსიტი. ან ვინ წარმოიდგენდა ისეთ რამეს, როგორც არის ტრამპის არჩევნები. ხო? ანუ ვინ წარმოიდგენდა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები დღეს გააკეთებენ თავისი ხელით მიიტანდნენ იმას, რა ქვია, კარლოს კალთა ჩახლართული რომ ეს ვეფხისტყაოსნის ენით დაიწყებდნენ ლაპარაკს. ჩვენი რა ქვია, სამწარო სამეჯნო გიგაური ისა სალაძე და რა ქვია, ხო, ბენიზე. არასამთავრობო ორგანიზაციები ხო არ გეჩვენება, რომ დღეს უკვე აი ეს შუა ხო მხარე გაქვს. არის, რა თქმა უნდა, მხარეა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ რა არის, თუ მთლიანობაში, მეგობრებო, გეოპოლიტიკა ვინმე გააუქმა? თუ ავიღებთ რაღაცა მთლიანობაში, ყველა რაღაც მხარეა. ნეიტრალობა არის მითოსი, არანაირი ნეიტრალობა არასოდეს არ არსებულა. არასოდეს არ არსებულა ნეიტრალობა. აპოლიტიკურობაც კი ყველაზე პოლიტიკური პოზიციაა. კი ბატონო, შეიძლება იყოს აპოლიტიკური ბერი დაყუდებული. კი ბატონო, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ასეთ პოზიციას, მაგრამ ისე აგერ გურამსაც მოეხსენება მართლმადიდებელი კაცია. მაშინ მე ერთად ვიყავით კათოლიკები და მართლმადიდებელი მე-5-6 საუკუნეებზე ლაპარაკი, სალუსი ეს უკაცრავად სიმონ მესვეტე. იმპერატორები მიდიოდნენ აი ამ დაყუდებულ სიმონ მესვეტესთან და პოლიტიკურ შეკითხვებს უსმენდნენ რა უნდა გავაკეთო, ხო? ანუ აქ დგება მეგობრებო მორალური ავტორიტეტის თემა. აი თავარი ეს ელიტები და ხალხი კი არ არის მორალური ავტორიტეტის თემა. აი ეს მორალური ავტორიტეტი კი საიდან და როგორ ჩდება, ეს არის ღვთის ხელში. დამერწმუნეთ რა. აი გაუბედურებულ გერმანიაში იყო ესეთი მორალური ავტორიტეტი და დაიბადა რაღაც ახალი კონრად ადენაუერი, რომელიც ჩვენმა ეკლესიამ უკვე ნეტარად შერაცხა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ მთელი ცხოვრება ცხოვრობდა ბერის ცხოვრებით. გარედან გვეგონა რომ იყო თურმე, მაგრამ ისევე როგორც რობერ შუმანი მეორე უდიდესი შენ ამბობ რომ ის რაც დღეს ხდება რეალურად აუქმებს არასამთავრობო ორგანიზაციებს როგორც ავტორიტეტებს. არასამთავრობო ორგანიზაციები ამაში ეს საქმე კი არის კარგია ეს თუ ცუდია, უკვე არის გუშინდელი დღე. ეს არის 90-იანი წლების ეს კი მე ამ შემთხვევაში არაფრის თქმა არ მინდა. მე მათ მორალურად ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ინსტიტუცია მორალურად არ ფასდება, საქმიანობით ფასდება. ხო? მაგრამ ხო არის რაღაცა მოვლენა სოციალური, პოლიტიკური, თავისთავად ამოწურა. აი რესპუბლიკურმა პარტიამ მაგალითად ძალიან დიდი ხანი ამოწურა საკუთარ თავი. 40 წელი შეუსრულდა. ხო, ესე იგი იმ პარტიებმა, რომლებიც მოდიან პირველი ეროვნული მოძრაობიდან ამოწურეს თავი, ხო? აი ასევე მოხდა ისე რომ ამ არასამთავრობოებმაც ამოწურეს საკუთარი თავი. ხო, ან ფორმატი უნდა გადაკეთდეს. ფორმატი ან რაღაცა ტრანსფორმაცია ასე შემდეგ. ეს ჩვენ არ ვამბობთ რომ ეს ცუდია ან კარგია, ცუდზე და კარგზე არ არის. ცუდი და კარგი შეიძლება იყოს კონკრეტული ადამიანის აქციები, ხო? როდესაც ინსტიტუციას ვაფასებთ მისი აქტუალურობის მიხედვით.
ხო? ან სიახლის მიხედვით, ან რაღაცა თემის შემოტანის მიხედვით. ეს ყველაფერი ძველია, გუშინდელი. აი შეიძლება ვთქვათ ეგეთ რაღაცა, რომ ეს არასამთავრობო სამოქალაქო ელიტები არის იმის ნაწილი, რაც მოხდა 2003 წლის შემდეგ. იდეალისტური ახალი საზოგადოების ერთგვარი ევგენიკური პროექტი. შვენიერია, კი. რომელიც ესე ვარდება და ეს სამოქალაქო ელიტები არის უკანასკნელი ბასტიონი ამ ევგენიკური პროექტის. კი ბატონო, ამ იმედებში ის რა არის? იმედში თავისთავად ცუდი არაფერი არ არის. უსტავურში არ ვიცი. ესე იგი, იმედში თავისთავად ცუდი არაფერი არ არის. თავარია, როგორ განხორციელდება ეს იმედი. ისმენთ, იმიტომ რომ როგორც ქართული ანდაზა აქვს, კაცი იმედით ცოცხლობს. და არა რუსთაველი თუ. მაგრამ სამედ რუსთაველი ყავთ. რუსთაველი კი ბატონო. კარგი, ეს რაღაც მოდი მე მგონი პოზიტიურ ნოტაზე დავამთავროთ ეს გადაცემა. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ხადია ძალიან ბევრი თემა შეიძლება რომ და მეტი ძალიან მეწყინა, როდესაც აი მოგვიწია ყოველ შემთხვევაში იმ ზეციდან და მიწაზე რაღაცა საინტერესო მიმართულებით წავედით და მადლობა მინდა გითხრა. არა, შენ შეგვიშალე რეალობამ შეგვიშალა. რეალობამ დაგვამიწა, ასე რომ ვთქვა, ხო, იმიტომ რომ გეყოფათ. წოდაში თუ გვეშლება. ხო, წავარამსოს ხოდა თავში გვეშლება, კი. მიშა არა, მიწა კოლუმბის შეძახილი. კარგი. დიდი მადლობა ზაზა რომ იყავი ჩვენი სტუმარი. დღეს ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს 22 საათზე. იმავე ადგილას, იმავე გადაცემაში. მადლობთ რომ გიყურებდით. კარგად გრძნობთ. თანამშრომლობთ.